ონლაინ არასაბანკო საკრედიტო ასოციაციის განცხადება და ონლაინ სესხების ბაზარი რეგულაციების მოლოდინში ასოციაცია საქართველოს მთავრობას ეროვნულ ბანკთან შუამდგომლობის თხოვნით მიმართავს. კომპანიების წარმომადგენელთა ვარაუდით ისინი მიკროსაფინანსო ორგანიზაციებად ტრანსფორმირდებიან. როგორ გაკონტროლდება ონლაინ სესხების გამცემი ორგანიზაციების საქმიანობა ეროვნული ბანკის კომპანიებისა და მთავრობის პოზიციას მარიამ სეთურიძე გაგაცნობთ. Online სესხების გამცემი ორგანიზაციების ერთობლივი ხუთპუნქტიანი განცხადებიდან ირკვევა, რომ კომპანიების სფეროს რეგულირების მომხრე არიან და მთავრობას ამ კუთხით ეროვნულ ბანკთან შუამდგომლობის თხოვნით მიმართავენ. Online არასაბანკო საკრედიტო ასოციაციაში ვარაუდობენ, რომ გარკვეული პროცედურების გავლის შემდეგ ბაზრის მსხვილი მოთამაშეები ეროვნული ბანკის მიერ რეგულირებად მიკროსაფინანსო ბაზარზე გადანაცვლებას შეძლებენ. ჩვენთვის გასაგები არის მთავრობის მესიჯი, რომ უნდა მოხდეს სახელმწიფოს ხმა რეგულირებულ სივრცეში შეყვანა, რომლის ერთ-ერთი ფორმა არის მიკროსაფინანსო ორგანიზაცია და ბუნებრივია, რა თქმა უნდა, ასოციაციის წევრი კომპანიები განიხილავენ მიკროსაფინანსო ორგანიზაციად რეგისტრაციის შესაძლებლობას და სწორედ ამ პროცესში ვთხოვთ ჩვენ მთავრობას დახმარებას, შუამდგომლობას ეროვნულ ბანკთან, რომ ეროვნულ ბანკში გამოინახოს სათანადო რესურსი, ადმინისტრაციული, ტექნიკური, იმისთვის, რომ ეს პროცესები დროულად დამთავრდეს. ეროვნული ბანკი და მთავრობა თანხმდება, რომ ონლაინ სესხების ინფორმით არსებობა როგორითაც ახლაა დაუშვებელია. სწორედ ამიტომ მათ საქმიანობაზე რეგულაციების დაწესება აუცილებელია. ეროვნულ ბანკში განმარტავენ, რომ მოსალოდნელ ცვლილებასთან დაკავშირებით სესხების გამცემ ორგანიზაციებთან თანამშრომლობენ. პარალელურად კი მომხმარებელთა უფლებების დაცვის კუთხით საფინანსო სექტორში ცვლილებათა პაკეტს ამუშავებენ. გარკვეული ბიზნეს აქვს საზოგადოებისათვის მნიშვნელოვანი დატვირთვა და ის ქმნის რისკებს, ამას ბუნებრივია ჭირდება რეგულირება. მომხმარებელთა უფლებების დაცვის კუთხით საფინანსო სექტორში ასე ვთქვათ, მუშავდება პაკეტი, რომლის ერთ-ერთი ნაწილი იქნება ონლაინ სესხების დარეგულირება. რა ტიპის იქნება ზუსტად კონკრეტულად, ამას მომავალში გეტყვით. რეგულაციების დაწესების შემდეგ ფინანსთა სამინისტროში ონლაინ სესხების გამცემი ორგანიზაციების რიცხვის შემცირებას ვარაუდობენ. უწყებაში იმ სავარაუდო მოდელზე საუბრობენ, რისი საშუალებითაც კომპანიების ფინანსურ ბაზარზე ოპერირება გაკონტროლდება. ორგანიზაციები, რომლებიც უფრო სწორად აკეთებენ თავიანთ ბიზნესს და სწორი მენეჯმენტი აქვთ, ესენი რა თქმა უნდა დარჩებიან და იქნებიან ბაზარზე. ნუ რა სახელწოდებით იქნებიან, ეს მეორე თემა, ამას კანონი დარეგულირებს, თუმცა ის ორგანიზაციები, რომლებიც უბრალოდ მოსახლეობის გაღატაკებაზე მუშაობენ, მსგავსი ორგანიზაციები ეტაპობრივად დაუქმდებით. ექსპერტები ვარაუდობენ, რომ კომპანიების ნაწილი მომავალში გაერთიანდება და მომხმარებელს ძლიერ მიკროსაფინანსო ორგანიზაციებად მოევლინებიან. პროცესებით კი არც მომხმარებელი და არც ბიზნესი არ დაზარალდება. საბოლოო ჯამში ჩვენ მივიღებთ ერთის მხრივ გამსხვილებულ ბიზნესს, რომელიც თავისთავად კარგია და ზაორიენტირებულს, და მეორეს მხრივ მივიღებთ მდგომარეობას, როცა ეს აქამდე უკონტროლო ბიზნესი სახელმწიფო რეგულაციაში იქნება მოქცეული. საბოლოო ჯამში ამით კმაყოფილი იქნება როგორც პოლიტიკური ელიტა, ისე საზოგადოება და თავად ბიზნესიც. თვითონ ონლაინ სესხების კომპანიების რეგულირება გამოიწვევს იმას, რომ მოსახლეობა შეძლებს შედარებით უფრო დაბალ პროცენტში და ნაკლებად კაბალურ პირობებზე კაბალური პირობებით მიიღონ კონკრეტული სესხი. მნიშვნელოვანი არის ის, რომ მომხმარებელმა 22 წლამდე ვერ შეძლოს ამომსახურებით სარგებლობა. კრედიტ ინფოსთან, სადაც მომხმარებელთა გადახდის ისტორია იყრის თავს, ონლაინ სესხების გამცემი 51 კომპანია თანამშრომლობს. მათ მიერ ჯამში კი 4 მილიონი ონლაინ სესხია გაცემული. სფეროს დარეგულირების შესახებ მიღებული გადაწყვეტილება პრემიერ-მინისტრმა საზოგადოებას გუშინ განახლებული მთავრობის პირველ სხდომაზე გააცნო.